კატასტროფულად არის გაზრდილი, მაგალითად ავტობუსის მგზავრთა დაჯარიმების მაჩვენებელი. ანუ წარმოუდგენელია, პატარა ქვეყანაში მხოლოდ 3 თვეში 850,000 ლარია ჯარიმის სახით გამოვლენილი. მაშინ როცა ახლა ეკონომიკაში რა ხდება და ხალხის საარსებო მინიმუმი რა არის, ფასები რა მდგომარეობაშია, უკვე თქვენ გისმენთ. კი ბატონო. პირველ რიგში რაც შეეხება ჯარიმებს, ხო, მარტო ავტობუსის მიმართულებით არ არის, ახლა მაგალითად დედაქალაქის მასშტაბით ჩვენ თუ შევხედავთ, რომ დაწყებული რაღაცა ავტობუსის მგზავრობით და დაწყებული ჯარიმებიდან გაგრძელებული პარკირების ჯარიმებით ყველაფერი წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით საშუალოდ 2-3 ჯერ არის გაზრდილი. 3,5 მილიონით მეტია წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით და საერთო ჯამში 2026 წლის იანვარ-მარტში, ანუ 3 თვეში 5,440,758 ლარი არის პარკირების ჯარიმა გადახდილი. მათ შორის ჩემიც ბევრი. კი ბატონო, ხო, ნუ პარკირებასთან დაკავშირებით კიდე ცალკე და ბასლაინები და ნოი დარღვევები. ხო, მით უმეტეს აქ უნდა გავხსოვთ, წინა ხელისუფლების დროს ფინალში ზუსტად მაგას ამბობდნენ, რომ კოლოსალური ჯარიმები, ამიტომ ესენი უნდა გავიშვათ, უნდა ყველაფერი ამათ ჯიბეში მიდის, ბენზინის ფული, დენის ფული, ბარკლები, რა ვიცი, რაც არ ამბობდნენ და თვითონ ამ დროს მხოლოდ 3 თვეში 6 მილიონ ლარამდე ამოიღო. კი ბატონო, ყველა როგორც დასაწყისში ვახსენე, ყველა მიმართულებით არის ჯარიმები გაზრდილი და ახლა 1 მაისიდან კიდევ უფრო იზრდება სხვადასხვა დარღვევებთან დაკავშირებით საჯარიმო სანქციები. ამ მიმართულებით შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ამისი ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მთავარი საფუძველი არის ის, რომ ბიუჯეტში გარკვეული დეფიციტი არის და ამის დაკომპენსირებას ცდილობენ ამ გაზრდილი ჯარიმებით, ყოველ შემთხვევაში მაღალი ალბათობით ასე უნდა იყოს, იმიტომ რომ სხვა ახსნა ამას არ ეძებნება. მით უმეტეს, როდესაც მსგავსი, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებები საზოგადოების განწყობებს ძალიან ნეგატიურად ცვლის, მით უმეტეს იმ უდიდესი რაღაცა სიდუხჭირის ფონზე, რომელიც ამ მიმართულებით არსებობს და ახლა ამ მიმართულებით კიდევ გაზრდილი ჯარიმები საზოგადოების ფონს კიდევ უფრო ამძიმებს. აი ძალიან პატარა მაგალითი მინდა მოვიყვანო, ახლა მაგალითად საშუალო ხელფასთან მიმართებაში ჩვენ თუ შევხედავთ ჯარიმებს, აი მაგალითად სიჩქარის გადაჭარბებაზე ევროპის ქვეყნებში საშუალო ხელფასთან მიმართებაში ამ ჯარიმების მოცულობა არის 2-დან 5%-მდე, ჩვენთან დაახლოებით 12%-მდეა. ოღონდ აქ გავითვალისწინოთ, რომ საუბარია ოფიციალურ ხელფასზე, რომელიც 2500 ლარამდე არის ოფიციალური ხელფასი, რაც რეალობას არსებითად დაცდენილი არის და იმის ნახევარიც არ არის რეალური ხელფასი. ჩვენ თუ რეალურ ხელფასს შევადარებთ, გამოვა რომ ხელფასთან მიმართებაში 20%-ზე მეტი არის ჯარიმები. აქედან გამომდინარე, მდგომარეობა ამ ნაწილში რა თქმა უნდა უმძიმესია და ის იმ სოციალურ ფონდს, რომელიც თქვენ ახსენეთ დასაწყისში, რა თქმა უნდა კიდევ უფრო ამძიმებს. თქვენ თვითონ თუ დაგისვამთ საკუთარი თავისთვის, როცა ტენდენციას ხედავთ, ხო, ეკონომიკური მიმართულებით, რაზე დგას ქართული ოცნება, როცა ამბობს, რომ ქვეყანაში არის უდიდესი ეკონომიკური წინსვლა, ქვეყანა მდიდრდება და სინამდვილეში ხედავთ, რომ ჯარიმებს რომ თავი დავანებოთ, ჩვენი ჯიბეები პირიქით სარიელდება. კი ბატონო, აი თქვენ თუ დააკვირდებით ოცნების თავად განცხადებებსაც სხვადასხვა პერიოდში და სხვადასხვა პრემიერების დროს თავადაც აღიარებდნენ, რომ მათი ასე ვთქვათ, ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა იყო ინკლუზიობის ნაკლებობა. რა არის ახლა ეს? კვირიკაშვილი მოხსნეს საერთოდ ბავშვები შიმშილობენ თურმეო და ახლა 3-ჯერ არის ის ციფრი გაზრდილი და რა ვიცი. კი ბატონო, ახლა მარტივად რომ ვთქვათ, ახლა ინკლუზიობის ნაკლებობა რაში გამოიხატება? ახლა ის რაღაცა 7%-იანი და 8%-იანი ეკონომიკური ზრდა, რომელთაც თავს იწონებს ხოლმე ოცნება. სხვათა შორის, რამდენად თავმოსაწონებელი, ახლა მართლაც ინკლუზიური არ იყოს ეს მეორე საკითხი, იმიტომ რომ ჩვენი, ასე ვთქვათ, ეკონომიკური მოსწრების ქვეყანას როგორც მინიმუმ რაღაცა ორნიშნა ეკონომიკური ზრდა დაჭირდება, მაგრამ რადგან ახლა საუბრობთ რაღაცა 8%-იანი ეკონომიკური ზრდაზე, რითაც თავს იწონებს ხოლმე ოცნების ეკონომიკა, უნდა შევხედოთ თუ რის ხარჯზე ფორმირდება ეს არის კონკრეტული სექტორები და კონკრეტული ჯგუფები, რომლებიც ნამდვილად ძალიან კარგად არიან ამ ქვეყანაში და აი ლიბერტი ბანკის გაყიდვა ახლა ეს ქვეყნის ეკონომიკურ წინსვლას ასახავს? ამ აქტივში ჩაეწერება? არა მგონია მთლად ამ აქტივში ჩაიწეროს, მაგრამ აი მარტივად რო შევხედოთ, ჩვენი ეკონომიკა დგას რამდენიმე ძირითად დარგზე, რომელიც ქვეყნის ეკონომიკას ამუშავებს, უხეშად რომ ვთქვათ. ეს არის IT სექტორი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე დაბალი ინკლუზიობით ხასიათდება, ის ქვეყნის მთლიან
შიდა პროდუქტში და დიდი დამატებითი ღირებულების ძალიან ინტროვერტულია. კი ბატონო, არ გამოირჩევა. მეორე მიმართულებაა, რომ ამ მიმართულებით მიგრაციის ეფექტი მუშაობს და ეხლა ძალიან ბევრი უბრალოდ საქართველოში მუშაობს აქედან დისტანციურად და ის ქვეყნის ეკონომიკაზე მინიმალურ დადებით ეფექტს ახდენს. ეს არის ტელეკომუნიკაციების სექტორი, მაგალითად, რომელიც ასევე საკმაოდ დაბალი ინკლუზიობით ხასიათდება და მესამე მშენებლობა, რომელიც რეალურად ამ ქვეყანას ამუშავებს. აი ეს კრიპტო ბიზნესი? კრიპტო ბიზნესი ახლა უხეშად რომ შევხედოთ ამ ქვეყანას, ანუ მოდი ასე ვთქვათ, უფრო მეტ პრობლემას უქმნის სხვადასხვა მიმართულებით, ახლა არ მინდა ენერგეტიკის გაძვირება მათ შორის, ხო, აი ენერგეტიკის გაძვირების მიმართულებით კიდე ძალიან უცნაური არის თეორია. მე მქონდა სხვა შორის შეხვედრები ენერგეტიკოსებთან და მათი ნაწილი მინდა გითხრათ, რომ მიიჩნევს, რომ საერთოდაც არ იყო გარდაუვალი აუცილებლობა ელექტროენერგიის ტარიფის ზრდის და მართლაც თქვენ თუ სემეკის განცხადებას შეხედავთ, იქ თავარ მიზეზად წერია იმპორტირებული ელექტროენერგიის წილის ზრდა საერთო მოხმარებაში. და როდესაც დაახლოებით წელიწად-ნახევრის წინ ელექტროენერგიის ტარიფი შემცირდა 3 თეთრით, მაშინ კურსი დოლართან მიმართებაში უფრო გაუფასურებული იყო ვიდრე დღეს. აქედან გამომდინარე, ეს არგუმენტი თავის მხრივ ბათილდება. აქედან გამომდინარე, ნამდვილად აქვს ამ თეორიას არსებობის უფლება, რომ როგორც მინიმუმ გარდაუვალი აუცილებლობა ამ ეტაპისთვის ელექტროენერგიის ტარიფის. კიდევ ერთი რამ მაინტერესებს, თქვენ თქვით ის სამი ვეშაპი, რაზეც დგას ქართული ეკონომიკის წინსვლა, ну როგორც არის ახლა ის ჩვენზე აისახება თუ არა, ციფრებში ასე გამოიხატება, ხო? სად არის ამ დროს თავად ბიზნესი და ბიზნესმენი? რატომ გაჩნდა გასულ კვირას აი ეს საფრთხე, რომ დაიცავ შენს ქვეყანას, ამოიღებ პრობლემებზე ხმას, დაგაჯარიმებენ, წნეხში გაგატარებენ და შემდეგ დაგიჭერენ და ეს უკვე კანონით არის დარეგულირებული. რესანქიკავას მაგალითი, თუმცა არსებობენ ადამიანები, რომლებიც პირადად გვეუბნებიან. ძალიან გულშემატკივრობთ, მაგრამ ჩვენ არ გვაძლევენ თქვენი დაფინანსების შესაძლებლობას. დაგვიჭერენ და არ გვინდა წავიდეთ ციხეში, ასობით ადამიანს დავემატოთ კიდევ ერთი უდანაშაულო. ხო, რა თქმა უნდა, ბიზნესი ეს კანონი და სხვა შორის ამ კანონის, ასე ვთქვათ, ყველაზე ცუდი მხარე მდგომარეობს იმაში, რომ მანიპულაციის საშუალებას უტოვებს ხელისუფლებას, იმდენად, რამდენადაც მაგალითად ბიზნესმა შეიძლება თავისი დარგისთვის არსებულ რაღაც პრობლემაზე და ასეთი ძალიან ბევრია დამერწმუნეთ, თავისი დარგისთვის არსებულ პრობლემაზე გააკეთოს განცხადება, კომენტარი ან ასე შემდეგ, მაგრამ როგორც მინიმუმ შესაძლებელია მას შემდგომში დაჭირდეს იმის მტკიცება, რომ მას პოლიტიკური განცხადებები არ გაუკეთებია, უბრალოდ თავის პრობლემაზე საუბრობდა. აქედან გამომდინარე, ამ კანონის რაღაცა ვერაგობა სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ მართლ ძალას შეუძლია ის მოირგოს და მას ინტერპრეტაცია გაუკეთოს ისე, როგორც მათ სურს.